Tu da etsemi, is samodgomashi ar dagekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is nervebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Shorena, მიღებულია ბორენასაგან, გრაფიკული ცვლილების გზით. ძველ ქართულ ამბანში შუ და ბუ ასოები ძალიან გვანან ერთმანეთს. Ამიტომ ბორენა შეიძლება შეცდომით წაეკითხათ როგორც შორენა. გააზრებულია როგორც შორეული, ძნელად მისაწვდომი. Შორენა ქვია პატრიარქის მდივან რეფერენს, რომელიც სულაც არ გახლავთ თურმე უბრალოდ მდივანი, ვით შეშვენის დივანს დივნობა. Შორენა თეთრუაშვილი არ გაბრაზდეს თორემ, შეიძლება ჯარი გამოიყენოს სახელმწიფოს წინააღმდეგ. Თქვენ არ იცნობ შორენას. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიგლიგაძე ვარ. Თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. Მაინც ვინ არის შორენა? დედა შორენა მტაცებელი, ერისქალობაში შოკა თეთრუაშვილი, დაიბადა სამცხეთ ჯავახეთის მხარეში, ქალაქ რინოწმინდაში, მაშინდელი ბოგდანოვკა. Ის ცხოვრობდა ღარიბების ოჯახში. Мама მედურგლე, დედა კი მეკუხნე იყო. Შორენა ბავშვობიდანვე მიიღო ქრისტიანული განათლება, რომელიც ნინოწმინდას შეიტანა თავად ნინოწმინდამ. Როდესაც 24 წლის გახდა, ის ჯავახეთის ერთ-ერთ ეკლესიაში მონათლეს მღვდლად და უწოდეს შორენა მტაცებელი. Მოგვიანებით გაირკვა, რომ ქალი არ შეიძლება იყოს სასულიერო პირი, მით უფრო მაღალი სასულიერო პირი, რის გამოც ის განუდგა ეკლესიას. Ამის შემდეგ ახალგაზრდა შორენამ გადაწყვიტა დამოუკიდებლად დაეყენებინა სხვა გზაბნეული სასულიერო პირები, შემდგომში ოქროს თევზები ქრისტეს გზაზე. Დედა შორენა მტაცებელი ფულის გარეშე ამ გზაზე დადგომას აპროტესტებდა და მიაჩნდა, რომ ქრისტეს გზა იყო ის გზა, რომელზე თვითონ მიდიოდა. Ის ხშირად ამბობდა: ჩვენ ქრისტეზე მაღლა უნდა დავდგეთ, ჩვენ უნდა ვიშოოთ ბევრი ფული, რომ არავის გაუჩნდეს ჩვენი გაცემის სურვილი ფულის გამო. იესოს რომ ბევრი ფული ქონოდა, იუდა მას არ გაყიდდა. დედა შორენა მტაცებლის ფულის შოვნის იდეას სხვა მსახურებით შეუერთდნენ და ჩამოყალიბეს საიდუმლო ორგანიზაცია ოქთკ, იშიფრება ოქროს თევზების კავშირი. ოქთკ-ში ერთიანდებოდა ერი და ბერი და ყველა ის მსახური, რომელიც დედა შორენას გზას ადგა. დედა შორენას, როგორც ყველა კეთილ ადამიანს, ასევე მასაც გამოუჩნდნენ ტრები. ისინი ცდილობდნენ შორენას ლიკვიდაციას, თუმცა შორენა შეერაღებული იყო ალესინი ტაბურეტკით და თავში ჩაცხო ყველა მოწინააღმდეგეს. მრავალს დაუბუშდა თვალი იგი. ამის შემდეგ ბევრი მითი და ლეგენდა შეითხზა შორენას შესახებ. იგი ყველაზე გავლენიან და იდუმალ ქალად რჩება საქართველოს უახლოეს ისტორიაში. თუმცა ზოგი მისი სტერეოტიპის დანგრევა შეეცადა. ამას წინათ ერთმა მიტროპოლიტმა თქვა: არაფერიც არ არის ეგ თქვენი შორენა, მდივანიაო ერთი. Убрало вид шешვენის მდივანს დივნობა, მაგრამ ჩვენ არანაირი ზუსტი ცნობები არ გაგვაჩნია, ეს საშინელი ინფორმაცია დავადასტუროთ. Მე მაინც გონია, რომ ლეგენდა არის და ლეგენდა დარჩეს. Თქვენ არ იცნობთ შორენას. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიგაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე, შაბათ კვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is nervebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa.